დანაყოფები ემზადებიან ამერიკაში, დანაყოფები ემზადებიან ბრიტანეთში, დანაყოფები ესპანეთში და ასე შემდეგ. ეს ხო არის ძალიან კარგად მომზადებული. აი ეს ნაგლეჯ-ნაგლი ჩემოყვანა ამ იმაში ხო, აი ამ დაპირისპირებაში. კიდევ ერთხელ ვიძახი, უკრაინას ყველაზე დიდი წარმატება ჰქონდა, როდესაც ისხენ რო თანამედროვე ომის მეთოდებს თუკავს კიევამდე მიიყვანეს. კიევამდე მივიდნენ, გაუწელეს ლოგისტიკური ხაზები, გაახორცეს დარტყევი ამ ლოგისტიკურ ხაზებზე. აი ამ ყველაზე მეტ წარმატება ჰქონდა, როცა მობილური თავდაცვის სისტემას, ან ეგრეთ წოდებული თავდაცვითი არქიპელაგის სისტემას იყენებდნენ, ხო? ასევე ხარკოვი უბრძოლველად დათვეს უკრაინელებმა, მაგრამ ფაქტობრივად უბრძოლველად დაიღეს უკან. კი ბატონო. ხო, ეხლა რა არის, იცით, ეხლა ჩემი გადასახედიდან კიდევ ერთხელ ვიძახე, მე რა უფლება მოგცა, რომ თითოეული გოჯი მიწა უკრაინის არის მნიშვნელოვანი უკრაინელებს რაზე ამაზე ლაპარაკი არ არის, მაგრამ უკრაინას გააჩნია ყველა ის პირობა, რომ აწარმოოს მანევრული თავდაცვა. მანევრული თავდაცვის პირობები რა არის? ეს პირველი, რომ გაქვს შესაბამისი ძალები, ყავს შესაბამისი ძალები, გაქვს წინასწარ მომზადებული შესაბამისი პოზიციები. მოწინააღმდეგეს ჰაერში ბატონობა არ გააჩნია. გადაადგილებს საშუალებით ჩვენ სატრანსპორტოს გაქვს უფრო მეტი უპირატესობა მოწინააღმდეგეს და გაქვს ტერიტორია, რომლის დატოვება დროებით შეგიძლია. ანუ სტრატეგიული სიღრმე გაქვს. ხო, სტრატეგიული სიღრმე გაგაჩნია, აი ამ გადამოძრაობ გადაადგილებს. დიდი სივრცეა ჩვენ განაცხოვებით, ხო, ჩვენ. და მეთოდე ზუსტი დარტყმის საშუალებები გაქვს, ისა გაქვს. აი ამიტომ ვიძახი, რომ აი ესეთი აი ამაზე ამის მაგივრად ისე ვი, რა ქვია, მეორე და მესამე თაობის ომში ჩაფლობა და აი ესეთი უბრალოდ გაცვლები, აი ცეცხლის გაცვლები ერთმანეთში, რა ვიცი, მე მგონი რომ უკრაინისთვის უფრო მომგებიანი იქნებოდა, უფრო თანამედროვე ომის წარმოებისთვის დაბრუნება, წარმოებისკენ დაბრუნება.